მოგესალმებით. ვიწყებთ მეორე გაკვეთილს. ერთ ვიდეოში მაინც ვერ ვათავსებ, ვერ მოვიცალე ტექნიკური მხარისთვის. იქნებ ვინმე ერკვეოდეთ ტექნიკურ რაღაცეებში, YouTube-ზე და სხვა პლატფორმაზეც მაინტერესებს უფრო კორექტულად და ლამაზად რომ შევფუთოთ ეს ჩემი ნამუშევრები. ანუ კურსის ჩაწერასაც გეგმავ თავისი პრაქტიკებით ახლა მომავალში და თუ ვინმე ერკვევით ვინც მისმენთ, კარგი იქნება შემომეხმიანეთ. გავაგრძელოთ ჩვენი მოგზაურობა, ჩვენი უმაღლესი მესკენ, ჩვენი პირველწყაროს არსისკენ. იქ სადაც თელნი ვართ ღმერთთან. სული მრავალ განხორციელებაში კარგავდა თავის ძალას, ამა თუ იმ სცენარებში, ამა თუ იმ სიტუაციებში. კარგავდა ძალას, აი მაგალითად. მე ვგრძნობ, რომ რაღაცის მეშინია. და არ ვიცი, რატომ მეშინია. საიდან მოვიდა ეს შიში. აქ ამ ფიზიკურ სხეულში, ვთქვათ, არ განმიცდია არასდროს, მაგალითად, არ დაუბრჯავა ხო ანუ წყლის რომ ეშინოდეს ან არ ჩამოვარდნილა არ სადღაც სიმაღლისგან, მაგრამ მაქვს სიმაღლის შიში. საიდან მოვიდა ეს შიში? ანუ შინაგანად მაქვს. არის შიშები, რომლებიც მოვიტანეთ წინა განსხეულებებიდან. ჩვენი სული ისეთი ძველი და ისეთი ბრძენია, რომ მან გაიარა უკვე ბევრი სცენარები და წინა განსხეულებებში სიკვდილი, რითაც ჰქონდა იმის შიში გამოყვა. ან მაგალითად ვარდნის დროს გარდავიცვალეთ, ან ხანძრის დროს, ან წყალში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იწერება აღსურობის უჯრედებში. ემოციები, ის ემოციები იბეჭდება და ინახება. უნდა დავიბრუნოთ ეს ენერგია, რომელიც დავტოვეთ ემოციურად ამა თუ იმ სიტუაციაში, სხვა ცხოვრებებში. მთელი ძალის წამოღება შეიძლება. ანუ როგორ ხდება ეს? უნდა გაუსწორო თვალის შიშს. შეხვდე მას პირისპირ. თუ გააქვს ძლიერი არ მიღება რაღაცის, სცადეთ, გააზრებულად შეხედოთ მას. უბრალოდ არის ადგილი, სადაც სული გადის გამოცდილებას, გაკვეთილებს, ცხოვრების სკოლას, სადაც ყველანი ვიზრდებით. თითო-თითოდ გააზრების და ამ შიშის გადალახვით ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს ძალას უკან. ოღონდ ფანატიზმის გარეშე არ არის საჭირო საიდანღაც გადმოხტომები და ცეცხლში შევარდნები. თავიდან დაუშვათ გააზრება, რომ ეს საშიში არ არის. ეშინია სხეულს. როცა სხეული განიცდის შიშს, ის გაუაზრებლად იბოჭება. როცა რაღაცის გეშინია, თავის დაუნებრულად ვიკუმშებით. ვცდილობთ თავი დავიპატარავოთ. არსით ნებისმიერი შიში მართავს ჩვენს ცნობიერს. არის ენერგეტიკული კავშირი მაშინდელ სიტუაციასთან და ახლანდელ მდგომარეობასთან. ყოველი შიშის განცდის დროს ვიფიტებით, ენერგიას ვაწვდით მაშინდელ სიტუაციას. შიშის წინაშე ხდებით სუსტი. დაიწყეთ თუნდაც ცოტათი. ჯერ დაუშვით გონებაში, გოლში. არის ხალხი, ვისაც დახურვის სივრცის ეშინია ლიფტის, ვიწრო შენობების და ეს ყველაფერი მოდის წინა ცხოვრებებიდან, სადაც ზუსტად ესეთ სიტუაციებში სიკვდილი იყო. ან ძალიან მძიმე შემთხვევა და მხოლოდ ამ შიშთან შეხვედრით და თვალებში ჩახედვით განთავისუფლდებით მისგან. ეს არის გამონთავისუფლება თქვენი ძალის. როცა გადალახავთ შიშს
თქვენ გრძნობთ, რომ თქვენთან მოდის ბევრი ენერგია, სინამდვილეში ეს ასეა. თქვენ აძლევთ თქვენს თავს უფლებას იყოთ მისგან თავისუფალი. ჩვენ ასევე ბევრი შიში გადმოგვეცა მშობლებისგან. თვითონაც რაღაცის ეშინოდათ და ეს შიში გადმოაქვთ მერე შვილებზე. აქ არავინ არ არის დამნაშავე. ეს თქვენ გჭირდებოდათ, ეს კონტრაქტი იყო. ჩვენ კარგად ვიცოდით, როგორ მოგვურცეოდნენ ჩვენი მშობლები და როგორ გაგზრდიდნენ და რანაირ მახასიათებლებს ჩადებდნენ ჩვენში და გააზრებულად ავირჩიეთ ეს, იმიტომ რომ ზუსტად ეს ენერგიები გჭირდებოდა ჩვენ. ზუსტად ის ცოდნა გვაკლდა, ამიტომ შევეცადოთ მიმღებლობით და შეუფასებელი თვალით შევხედოთ და მივიღოთ. კარგს აკეთებს ვინმე თუ ცუდს არ შევაფასოთ. სინამდვილეში ყველა გადის იმ გზას, რაც უნდა გაიაროს. ეს სხვადასხვა შიშები ბოჭავს სხეულს და მერე ეს ყველაფერი გადადის ტკივილებში. ზურგი ტკივა, წელი ტკივა, კისერი. იქ არის შებოჭვა, სადაც თქვენი შიშების კონცენტრაცია, თუმცა ესეც გზა. ჩვენ უნდა განვიცადოთ ყველაფერი. ასე ვაგროვებთ და ბოლოს, როცა მოგვბეძდება, ბეძებთ გამოსავალს. ყველა გზა, რომელსაც ჩვენ გავდივართ, მიდის მხოლოდ ერთისკენ, საკუთარი თავისკენ და ეს შეხვედრა მოხდება ყველასთვის. ადამიანები, როცა კითხულობენ, რა არის ჩემი აქ მოსვლის დანიშნულება, მინდა გითხრათ, რომ აქ მოსვლის დანიშნულება თითოეული ჩვენთაგანისთვის არის შეხვედრა საკუთარ თავთან. მივიღოთ ჩვენი თავი, ჩვენი ღვთაებრივი არსი, მივიღოთ ჩვენი ჯილდო ცხოვრების, სხეული ჯილდო ცხოვრების ან თავისუფლოდ ჩვენი თავი შემოხვეული, ჩადებული შიშებისგან, წმუნებულებებისგან, შეზღუდვებისგან, რომელიც გვაქვს თავში. სული მიელტვის იქითკენ, რომ გააფართოვოს თავისი საზღვრები. უბრალოდ თქვენ შიშები გზღუდავთ, შიში რომ ვიღაცა როგორ შემომხედავს, როგორ შემაფასებს. მაგალითად, დღეს მომინდა გარეთ წამემღერა ხმამაღლა. ვიღაცა შემომხედავდა, იტყოდა, ეს ვერ არისო. ვიღაცა იტყოდა, რა ბედნიერიაო და განსხვავება მხოლოდ ცნობიერშია. და მე სულ არ მაინტერესებს, როგორ შემაფასებენ. და ეს საზღვრები ტვინში, რომელსაც ჩვენ ვევუწესებთ ჩვენ თავს, რომელიც დაგვიწესებს მშობლებმა, საზოგადოებამ, სკოლამ. აი ეს არის დასანგრევი. მივცეთ თავისუფლება, ვიყოთ სხვადასხვანაირი. გამოვცადოთ ის, რაც არ გამოგვიცდია. მივცეთ უფლება თავს განვიცადოთ ის შიში, რისიც გვეშინია. ამით ჩვენ რეალურად ვაფართოვებთ საზღვრებთ, საკუთარი ცნობიერის, საკუთარი შეგრძნების სამყაროსი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, მე ეს ვიცი, მაშინ, როცა გავივლით ამ გზას. გაცნობიერება და გზის გავლა სხვადასხვა რამეა, თუმცა ახლოს არის ერთმანეთთან და ეს უკვე კარგია. როცა ადამიანი აცნობიერებს, მას ეძლევა საშუალება გაიაროს ეს გზა, იმიტომ რომ მან უკვე დაუშვა ეს თავის სამყაროში. თავის სამყაროში მან მიიღო ეს შესაძლებლობლად და როცა გონებაში წარმოიშვა სურათი, კი ეს შესაძლებელია. მაშინ მთელი სამყარო, მთელი კოსმოსური ოჯახი მოგცემს საშუალებას, რომ ეს შესაძლებელი იყოს ფიზიკურ რეალობაში, იმისთვის, რომ ჩვენ დავაფიქსიროთ ჩვენი გაცნობიერება. გაცნობიერებას გამოცდილების გარეშე არ აქვს მნიშვნელობა. უნდა გაიარო ეს ყოველი გამოსცადო. მხოლოდ მაშინ მივხვდებით, ვინ ვართ და შევხვდებით ჩვენს თავს. ძალიან მნიშვნელოვანია მოусმინოთ სხეულს. ჩვენ ფიზიკური სხეულის მიმართ უნდა ვიყოთ მადლიერნი. დაიწყეთ დაკვირვება. თქვენი სხეული როგორ რეაგირებს ამა თუ იმ სიტუაციაზე. სინამდვილეში ყველა პასუხი, ყველა შეკითხვაზე, რაც ჩვენს თავში წარმოიშობა, სხეული გვაძლევს პასუხს. შეგიძლიათ დავუსვათ სამყაროს შეკითხვა.
რა შეიძლება ახლა გავაკეთო, რომ ჩემი ცნობიერება გაუმჯობესდეს და გაფართოვდეს, რომ ჩემი ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესდეს, როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო, საით წავიდე და თავში იწყება ფიქრების ტრიალი, სხვადასხვა სურათები. ზოგი ფიქრი გაძლევს სხეულში გაფართოების შეგრძნებას, თითქოს ენერგია მოგემატა. ეს არის პასუხი, რომ ეს ფიქრი არის სწორი. თუ სხეული იბოჭება გარკვეული ფიქრისგან, მაგალითად კითხულობთ, ჭირდება მე ახლა იმ სიტუაციაში წასვლა, თუ თქვენი სხეული იწყებს შეგრძნებას, ანუ შებოჭილობას, ეს პასუხი იქნება უარყოფითი.